Peggio, peggio! Giorra magari, papito, peggio! C'è mica che! C'è peggio, sono il cuore che tu! Magari, papito, caro, certi qui da vicino, che da... Tavi su papito! Peggio papito, caro, c'è! Scusa, mo, chi c'è su papito sta c'è sulla sacchira! Rari, peggio, bisogna attaccarti, sarà qui! Cosa dica una movita, sarà da... Problema, rari, sarà da la buso, sarà da la buso, sarà Rasgaus, Richard! Rasgaus, Richard! Tu c'è, da, riespomata, Richard! Ah! Oh, Ravi, Karma, Damichet, Kara, Damichet, Savis, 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 ძველი ბერძენი პრარაბი. Რაც უფრო კარგად აჭმევ მუშას, მით უფრო იწელება რემონტი. ო, ერთ მართალია. მე ჩემ ბრიგადა სპეციალური საკვებით ყვებავ რა. სპეციალური საკვებით. ბუგო! ო, მოდი ახა. აბა მითხარი, ყველაზე კარგი საჭმელი მუშისთვის რა არის? კალბასი და პურე, ბიჭო, მაგას კითხავ და ეხლა. ტორჩა ფრიანი. აი, სკელი კალბასები რო. დიახ, დიახ. დავათვალიერო ერთი რა გააკეთე. დიახ, ბიჭო, რო იხედები შტერივით, ვერ იცანი ეს ვინ არის? მე რა მეც ვინ არის? მე ბიჭო, მომღერალი როა ცნობილი სოფო ნიჟარა. აა, მღერ ისე გა, დავაი აბა მე და და. აი, იცა, ბიჭო. აი, იცა, ბიჭო, მომერ. ისე პიტოსკი არა, ბიჭო, ის რო არის, რა. როგორ არის ეს სიმღერა? თეთრი და რა რა. აა, თეთრი ნასკები. ნასკები არა, თეთრი ნაში კიდე. აა, მერაბა ასე ფაშვილი ესა? და მერაბა გაშიო, რა ვიცი მე. მოდი ბიჭო, აგე, მოდი ჩემთან ეს რა არის? და რა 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 რა. აა, ბიჭო, ტანგოებს ეკავს. რა ცეკავს ბიჭო? აა, ღერი ის ტანგო ეს, პრობლემა არ არის მე რა. ბიჭო, ბიჭო, ნუ დაიკარგე, ნახე როგორ მიყურებს სტერივით. ბიჭო, იქს ფაქტორის ზიურიში რო იჯდა. ბიჭო, დიდა აბორამია ესა ბიჭო. ოჩე მიგა. რა რო შეხედა ბიდენი მე მე. დიახ, კი კარგი ყველაფერი, მაგრამ ხო ვთხოვეთ რომ ცოტა უფრო სადაფერებში რო ყოფილიყო მისაღები. სადა ეგა? სადაფერებში. ხო და სადა ეგა? რა სადა? სადაფერებში ოთახი. ხო და სადა მეთქი, სადა ეგა, სადა? სადაფერებში რომ ყოფილიყო ოთახი. ვინა ეგა? რა ვინა, მეგეუბნები. აა, შიო გასაგები, ანუ თქვენ ვინა ეგა და ოთახი სადა ეგა? პრობლემა არ არის, რაზე ეს საუბარი? კი ბატონო. ანუ შეცვლით? სადა? კი, კი. გამოიცი. ბოჩელის რატო აქვს კოჩი პირზე? ბიჭო. ბიჭო, ბოჩელის კოჩი რატო აქვს პირზე? პირზეო, რატოო, ბიჭო? კარგი ხო, მე რას მიყურებს? სუჩხუბი იცი და უბრალოდ. შენ არა თქვი ხა ეს სურათი ამ კედელზე ძალიან ყვირისო და ყვირის და ეგრევე არა და დააკრათ უნდა ჩემი გაგულო და ეგრევე გაჩუნდა რა. ბიჭო. დიახ. მე მგონი რა ვიცი რო თუ მოგწოთ ყველაფერი რა. დანარჩენე რავი 5-იანზე. მიცითება მომესით ყველაფერი რა. ის როიალი კიდე გარეთ გავიტანეთ რა. სადა როიალი? ავახუდე აივანზე რა. აივანზე გავიტანეთ რა, ხეს გვიშ ცოტა გადავდგით გადმოვდგით. ბიჭო როიალი. ბიჭო, ბიჭო. ჩემი თეთრი როიალი ვინ შეღება შავად? თეთრი იყო ეგ, ეგ გაშმაკლული მეგონა რა და ნული ვაითი ამერე გადავიდა. სტეინვეის ბოლო მოდელი იყო. დაიყოს რა ვაი. ხო რა ვიცი, ეგ თეთრი გაშმაკლული მეგონა რა და გიშდები. ლაქია. ამ კლავიშებისთვის რა გიქნიათ ეს? შავი კლავიშები საწავიდა.
შავთეთრი იყო და ერთ ფერში გაუშვი ხარ, რა ვიცი. აბა მეტონი დასვა, კაცო, პროფესიონალია, მალია. გავგიჟდები, ხა გავაფრენ. ბიჭო, მომისმინე, გალბატონოცა ავყრით იმ შვა გავშკურკავთ იმას ხუთი. ბარგალკით ამას მივაყენებ ბიჭებს, არ არის პრობლემა. ბიჭო, ზარი რაც გქოვათ, ხო დააყენეთ ის. ზარი? X ფაქტორი ზარიო დამიყენეთ, ხო გქოვათ? არ ავქენეთ, ბიჭო, ხარ არ დავაფრენეთ. მიდი, მოგეთ. დააჭირე, მიდი. მიაჭერე, აჩორე, ხო? აჰა. აჰა. ეს მერე რა გაწყობს გადასული ხარ შემოსული ხარ ჩემს ოთახში არ გაწყობ კარგად ეიყავო რა ვიცი ეს გთხოვეთ მაგრამ რა ვიცი ხა ზარი X ფაქტორის რა ვიცი აბა ტოტარა ხაი თქვენი დოგ გამარჯობა გამარჯობა გიჩი სოფონი ჟარაძე რომელი მე ვარ ქისმე მე ვარ გადასარევი გოგოა კაცო რო შეხედა მშვენიერი ბავშვია და რატო იკლავ შვილო ამ შპროტებით არყებით და რაღაცა მაიმუნობა ძეხვებით თაყებით რა სლაპარაკო და არყებით და ნისიებში ხარ აი აგერ ამოვიტანე ნისიების ფურცელი რა ნისიე არა რაღაც გეშლებათ ქალბატონო არა ერთი წუთი სოფო ხო ხარ ნიჟარაც ხო ვარ აი ნისიებში წერი ხარ აქ რანაირად წერი ვარ ნისიებში? აი ეს შენ არა ახლა ხო არ გაგიჟდით მართლა რა არის ეს რა რა უბედურებაა ეს რას ნიშნავს რა ნისია კიდე მე გავგიჟდიდე და კიდე მე გავგიჟდი რაღაც გაუგებრობა აქვს არანაირი გაუგებრობა არ არის აი ეს ორი მაიმუნი ყოველდღე ჩამოდიოდა ჩემთან დალივარ მეკვევიც ყოველდღე ჩამოდიოდნენ და გაქონდათ მთელი მაღაზია დედი გეტყვი ახლა ბატონოდალი რაღაცა ახლა მე გეტყვი სოფო გენაცვალე ძალიან პატის ხცემ შენ ზუსტად გეტყვი 12 ბოთლი араყი 16 შპროტი 23 ძეხვი აქვს გატანილი საფონი 23 ძეხვი მე 22 მქონდა ოდეს დამოიღო ეს ეხეთ სოფო მარტო მე რო ვიყავი ეს ერთი წუთი სოფო გენაცვალე ჩავალი ხლა მე და ძალიან გთხო რა მე თვითონ ვალები მაქვს თორე მე ისე მიყარხარ შენ რო არანაირად არ დაგავალდებულებდი. რა გაბარკვევა აუცილებლად დიდი ვარდია, ეგუარდი კლები დალი სახელზე ჩატე. უკაცრავად. არაცის სოფო უკაცრავად. ები დაგიტრიალებიათ აქ. აბაზანავ ნახო ერთი. აბაზანის პრობლემა არ არის უпросто ატეჩაევა რა. რა არის? რა? ხო არის, ხო არის, კალაკურა კაცკეპელი. ვანა ნახე ალბათ არა? ნახე, ხო, ბორბლებზე მდგარი ვანავ, ნახე, რატომ დგას ბორბლებზე? რავი ხა, რა ბორბლებზე ჩეტობი ჩემედო რო რა ვიცი 1000 გასტროლებზე დადის, გაი, იგე ტუდას უდა იქა და ჩაბას პატარა ისაა გამოსადები, ჩადებს თუ არა კლაპას დაკიდოს, წააგურებს, წამოაგურებს, საცაუნდო იქ იმას იზამს, რა. წინა ბაგრიშაკი არის ცოტა დაშვებული, რა, იგი ბაბონია იყიდე და თავარწე რაღაცა შე და ორგანიზაციამდე მიგიყვა, ჩემ მიგიყვება და ვარ მიგიყვანოს ორგანიზაციამდე, რა. რა, თუდა დგა, თუ რა არის? მიამაგრეთ? მე ისე მეგონა იდგა. რა უნდა ნიჟარას მისაღებში, რა უნდა? ეგ ეხა გეტყვი რა ჩვენი ნიკა პრარაბიძე, რო გითხრა რომ ცნობილი ტიპი მოვაო რა, სახლის ამბავშიო. ნიჟარაძეაო და ნიჟარაძე ნიჟარა, გაიგე? გამოდო, ნიჟარაძე ნიჟარა რა, მაგაბავში გავრიშეთ, რა ვიცდება ხო? ეგრე მე რაბასთან ვიყავით, ბაროჩი სეპაშვი და სეპით გადაუხურეთ, ბიჯო. ანდრესთან ვიყავით, ჯოხაძეთ კარში ჯოხების იმაში დავიღალეთ ძებნაში მარტო, გაიგე? და რა ჩვენ წურწუმია მოგწვალა, გეფიცები, კარო, გეფიცები რა. წურწუმები ვერსად ვერ ვიშოვით, გაიგონე ეს. ერგემლიდესთან დავსვით, ეხა ერგემლები ყრია საცაგინა ფეხი წაკრა ერგემლი ყრია. ერგემლების მეტი რა. დაბალი პატარა რა ვიცი. ერგემლი გამარჯობა. როგორ ახარ სოფოდეიდა? ხა სოფოდეიდა, ვინ არის შენი სოფოდეიდა? ან ვინ ახარ საერთოდ? რატომ მე ვერ მიცანით? თქვენ ბაბუაჩემის ძალიან ახლო მეგობარი ხართ. ბაბუაჩენის? კი, აბა. ვინა ბაბუაჩემი? თქვენ და ბაბუაჩემი X ფაქტორის ჟიურიში იჯექით ერთად. რა სისულელია, ვინა? არ დედას გეფიცებით რა. ვინ არის ბაბუაჩემი? გიორგი გაბუნია. მართლა? გიორგი გაბუნიას შვილი, შვილი შვილი. ოი, რა ხელობი ძღოლია. გუბი ჩემო კარგო. რა მოგიყვანა, რა მეგინდა? კი, ეს დრელი მინდა. დრელი, დრელი. რა გინდა დრელი, ბიჭო შენ რა? დრელი უნდა, გაიგე, მოუდა ფეტო, დრელი, რა გინდა? მე არა ბაბუაჩემს ჭირდება, მეორე ყურიც უნდა გავიხრიტო უეჭველიო და ეხა კარგად მომისმინე შენ ბიჭო, ჯერის ციკლოპის აპარატი დააბრმოს ბაბუაჩემმა, გაიგე? და დრელზე მეორე მე რებული. კი, კაცო, მაგას დაგიბნევთ უბრალოდ, ეხა ჭირდება, ხო ალა აქ ჩაწერა არჩევანის. ხო და გადაილიპლიპეს თავს ბოლომდე და გამოიწანა. ბიჭო, სულ გამე დაიცალა უკვე აღარა იყო და დაფო. გაიგე, გაიგე, ბიჭო, ფემილები.
გიორგია გაბურია ბოლო ბილეთი დასასწა არაფერი როგორი ლაპარაკი მე ბიჭი ძალიან გავიხარ კარგად მე გავიხარ და მე გავიხარ ბაბუას მოკითხარ ბიჭო ხმარა ამათ არის რომ დაანეჭი ხმილები ბიჭო მაიცა ბიჭო მაიცა რო გააგდე პომადიარიენა ზოლოკუნდა შეერა დაიქო მო ცოტა კეთ მოიძე სამაგია რო გაროჩე გადასახადზე პრობლემა არ შეგრძგინა ჩაგინა საფაზიანები ჩართე გადასახადი მოვა ნოლე რა რა პონჩი რაპონჩი და ეგ ხა ჩემგან ჯიგრულად რა მაინც იმ ამბავში მეზობელთან დავსვი რა თუ გარე უნდა დავაძრო რა კაროჩე უნდა დავაწერო და დავაწერო ეს გადასახადის ამბავე თან ახ სენსორებზე არის ეს პრარაბიზე ხო თურქეთში ნამყოფი ერთხელ ო ეგაია გაია სენსორებზე ბეჭო და არ ყავ ერთხელ ინთება ეს დათურებს ერთხელ აღარ თუ გინდა რაღაცა მაცივარი ჩართო ორჯერ უნდა დასხო ხელი თუ გინდა დენის პლიტა ჩართო სამჯერ უნდა დასხო და სუიმებზე სარეცხი მანქანაა მე რა სამჯერ სარეცხის მანქანაა ხო და გამორთვაზე რამდენჯერ უნდა დავარტყა? გამორთვა? გამორთვა. გამორთვა. ანუ რას გულისხმობთ? რა რას გულისხმობთ? ჩაქრობა. აა, ჩაქრობა, ხო? ვიშო ჩაქრობა. აა, ჩაქრობაზე იძახ ის ბიჭო? ო. მე რა თქვი, მე რა თუ ჩაქრობა გინდა? როგორ თქვი, კაცო, თქვი? ჩაქრობაზე! აგარა რუბენიქს ხო უყურებ იქით. ჩამოწევ თუ არა, გარეშე გაი ერთად დავსვი. რა თქვი, რამდენი ავტომატები ცალიღებს ლარნახეული, 3-4 ნახეული, ქეტერეპისია და უკვე. კუშია უпросто. არ არის. მაგას უკაი რუსული ფაიფურები უყენი, ამპერები აქვს მაღალი, უძლებს მაგას. აბუღო ჩემი ის არის. აუ გადი, ზეგა, ზეგა, ესა. მე რა მოდი, ბიჭო. ზეგა, ბიჭო, კარგი. ვინ არის ეს? ბიჭო. გამოდი იქსაო. ვინ არის ეს კაცი? რა უნდა? აა, ესა. ჩემ სახლში სურათებს. ეს არაფერ ფოტოებს გადაიღებს, უბრალოდ სახლის ის აქვს, გა ეგ ეგ. ითხოვს თვითონ ისა. უკაცრავად მიმძანდებით თქვენ. გამარჯობათ, ბანკიდანა ვარ და აი აქ მომიწერეთ ხელი. გამოდი ბიჭო, ის არის. იპოთეკარია, კაცო, რა ბანკი, რის იპოთეკა. გამოდი ბიჭო, ეს ვინ არის? ეს მოსწოლელო კაცი, გამოდი გარეთ. ბანკიდანა, ლამაზად თქვა. ერთი წუთი ხვალ მოდი, ზეგ მოდი ბიჭო, ვინ არის? მე გამოიარე, ბიჭო. გამოიარე ხვალ კაცი, საქში ვარ. ერთი წუთი ხარბატონისო, მაცა გავარ, ვინ არის ბიჭო? ბიჭო, ვეჯ ბიჭო, ესენი ხო ჩამეყარა ის მეცვალხები, რაც მასალა 37000 ლარის მასალა მინა პაკეტების დაიმსხო, დაიმშნა გაი. მე მერე სადმე შევიდე ხაპოზა რომ მოვიყვანე 37-ჩიო ამ სახსო ხუწლიან ხუწლიანი არის ესე რო იცოდეთ მალე გადაიღეთ რა ეს თვითონ იყოფეთ ეს რა აცერდეთ პრობლემა არ აქვს მაგას ეხლა რომ მეტი ცოტა მეტი პროცენტი მოგეთ რა ახლა შენ ხო არ გონია რომ მარტო სიმღერა ვიცი და მეტი არაფერი არ გამეგება ან პირველად ხო არ ვაკეთებ რემონტ სახში რა არის ეს შპალერი რო გაგიკრი აქ შპაკლის გარეშე ან ის აბაზანა რას გავს საერთოდ? წებოცემოტის გარეშე რომ დაატყებნე პირდაპირ ისისა. მეტლახი. ო, რა ვიცი ახლა. რა რა იცი, ეს გიქფსოკარდონი რო დამისვი ტრუბა კვადრატზე და ზეთ რუიანის ვერმოთი რო ხიე პირდაპირ. დირკები კაი იყო. ცოტა არ უნდა დაატანოთ ტვინი? გითხარი იცის მეთქი ბიჭო რა. ხო, ხო. მიყურე ხა დედამამალის თოცერებივით. ტუტერი მამალის ყოფილი არ უნდა ხოშე დებულები. კაროჩე რა. წადით. სადაა ეგა? წადით, წადით, არ მინდა თქვენი არაფერი გაკეთებული. არიყოთ, არა, არა. მიბძანდით გენაც. მიბძანდით, ხვალ საღამომდე ფული უკან დააგროვე. ფული სამე, ფული საიდანობიდან გვიჭვაა. მიბძანდით, არ მინდა თქვენი გაკეთებული არაფერი. რა მინდა თქვენ კარგად ზანდებო. თეთრი ვარდები შენთვის